10 წლის. სწავლობ პირველ საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ხატვა და ტანვარჯიში. ერთი წელი დავდიოდი ტანვარჯიშის წრეზე. მერე დროის უკმარისობის გამო სამწუხაროდ გამოვედი. ჩემი დროის უმეტესი ნაწილი ხარჯება ხატვაში, თამაში და ინგლისურის სწავლაში. ინგლისურის და რუსულის გარდა კიდე მინდა ვიცოდე კორეული. ტანვარჯიში ყველაზე რთული იყო მუხლებზე ასე გადადგომა, იმიტომ რომ ძალიან მეშინოდა მაგის გაკეთება. მერე შევარჩიე და ახლა მარტივად ვაკეთებ. ყველაზე ადვილი იყო შპაგატში წინ ჩაჯდომა. ძალიან დავამწყდა გული ტანვარჯიშიდან რომ გამოვედი და ახლა შეიძლება ისევ შევიდე. მე ასევე მიყვარს ხატვა. ვარ თვითნასწავლი მხატვარი. ყველაზე მეტად მირთულდება ბავშვის სახის დახატვა. ყველაზე უფრო მიადვილდება მთების დახატვა. ჩემ ნახატებს ვაგროვებ და ახლა მაქვს 30 ცალი. იმიტომ ვაგროვებ დიდი რომ გავხდები გავიხსენო ჩემი ბავშვობა. ჩემი აზრით ბავშვობა მთავრდება 13 წლის ასაკში. ახლა მინდა ვიყოთ 11 წლის, იმიტომ რომ მინდა ხატვის წრეზე შესვლა. ამ ხატვის სკოლაში იღებენ მხოლოდ 11 წლიდან. მინდა ისე კარგად ვხატავდე, რომ ჩემი ნახატები იყოს მუზეუმში გამოფენილი და მილიონები ღირდეს. ბევრი ფული რომ მქონდეს, გავხსნიდი კატების და ძაღლების თავშესაფარს. ასევე, რა თქმა უნდა, დავეხმარებოდი უპატრონო ბავშვებს. პირადად ჩემთვის ვიყიდი დიდ გემს. ამ გემს დავარქმევდი დელფინს. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ მყავს კარგი მასწავლებლები და კლასელები. ჩემს კლასში ყველაზე მხიარული არის თორნიკე ჭანტურია. ყველაზე მჭკვიანი არის დემეტრე შავაძე. ყველაზე მშვიდია მარი ბაჟუნაიშვილი. ყველაზე ბედნიერი არის მართა მაკაცარია. მე ვარ ყველაზე ლამაზი და კეთილი. ჩემი საყვარელი საგანი არის მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ელზა ზაქარიაშვილი. იმიტომ რომ კარგად ხსნის გაკვეთილს და შემაუყვარა მათემატიკა. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე სტილისტი. ბავშვობაში მინდოდა გამოვსულიყავი ვეტერინარი. მე ვარ ძალიან კარგი დიასახლისი. ვალაგებ და საჭმელების გაკეთებაც ვიცი. ასეთი კარგი რომ ვარ არის დედიკოს დამსახურება. ჩემი დედიკო არის ლამაზი, საყვარელი, თბილი და საქმიანი. დედიკოს გაკეთებული საჭმელებიდან ყველაზე მეტად მიყვარს აჭარული ხაჭაპური. პირადად მე ყველაზე კარგად გამომდის კვერცხის შეწვა. მიყვარს ფილმების ყურება და ჩემი საყვარელი ფილმი არის მარტო სახლში. სიამოვნებით ვითამაშებდი ამ ფილმში მთავარ როლს. ჩემი ოცნების საჩუქარია პადაწუნად სათამაშო ძაღლი. ის იოიოსოში იყიდებოდა ღირს 35 ლარი. რატოსნური ჯოხი არ მინდა, რადგან ყველაფერს მისსრულებს ჩემი ძმა. ის არის 26 წლის და ქვია ნიკო. ის არის კეთილი, სიმპათიური და ჩემი სურვილების შემსრულებელი. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი კითხვა: ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? ჩემი აზრით ყველაზე ცნობილი ადამიანია მისტერ ბისტი. შემდეგ მონაწილეს ვწუტოვებ ასეთ შეკითხვას: ვისთან ერთად გაფრინდებოდა კოსმოსში? მაგალითად, მე კოსმოსში გავფრინდებოდი ვერა ფარწლაძესთან ერთად. ის არის ჩემი საუკეთესო მეგობარი. ბედნიერება არის გართობა და საჩუქრების მიღება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.